კომპანიამ შეიმუშავა ასე ვთქვათ ახალი გეგმა, რათა გადასულიყო ახალ ფინანსურ გათვლებზე, ახალი პროექტი და ცვლილება განხორციელდა შემდეგნაირად. პროექტი იყო 10 წელზე გათვლილი, 12 თვიანი საშეღავათო პერიოდის შემდეგ ყოველ მომდევნო თვეზე მომხმარებელი უკვე იხდიდა 4 ლარს. მიუხედავად იმისა, რომ ეს გეგმა დადასტურდა რამდენიმე აუდიტისა და ექსპერტის მიერ, რომ იყო მომგებიანი, ჩვენ ველოდებით გადავაგზავნეთ ჩვენი ბიზნეს გეგმა საერთაშორისო აუდიტორულ ფირმებში, ველოდებით ასევე მათ დასკვნებს და მანამ სანამ მოხდება აი ამ დასკვნების წარმოდგენა, რაც მოგეხსენებათ გარკვეულ პერიოდს მოიცავს, მიზანშეწონილად ჩავთვალეთ, რომ შეგვეცვალა სარეკომენდაციო წერილიდან გამომდინარე ბიზნეს პროექტი დროებით. რაც შეეხება ახლა ამ ცვლილებას, ცვლილება განხორციელდა შემდეგნაირად: 10 წელი შემცირდა 6 წელზე, 12 თვიანი საშეღავათო პერიოდი დარჩა და 12 თვის შემდეგ მომხმარებელი უკვე იხდის თვეში 4 ლარს, ნაცვლად 5.50 ლარს. ერთუჯა მოგზანდი ის გამ გაიქერდა უკავშირე დამენაია და ფუნქციონირდა და შეიძლება რომ ამოიღო რა მინა ხომ გამარება ძალიან ბატონო და არავინ აგვიგინებს. ორდენია მაშინიქნება რაღი კანონია იყო არა. სანამ ორდენს არ დაუკეთ არა ორდენი უნდა შეჩემოდეს ჩვენ დაიკორია. გაგირე კაცო და ხანში მოგიწევთ. ორი მაგრამ რა ხარ ჩაკვი და რა არის?
რაო ძალიან ხო არ შეიძლება არ შეიძლება ამის გადაგება დაბერძანის მომენტად ორდი წარმიძინეთ ორდენ მოაქვს ხო ძალიან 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 ორდერი წარგვიდგე. ერთის გადავზარდი. არა, არ გიშლი. შეიძლება გადავზარდი. გადავზარდი და გადაიგეთ მე მისულ რამე გადაიგე. ეს გადაიგე, გარედან არ მოვა. აქვე ტარდება საგამოძიება. შეიძლება გარში. შემოხვედი ტერიტორიაზე, სადაც არ შემოხვდა დასა. გასადე. ტერიტორიაზე შემოხვედი, სადაც საკის მეპატრონი ამ შემთხვევაში არ არის. ამიტომ არის მართლობის წარმომადგენელი. ვინ ისირავა ეს ძინა? იმას არასწორია წარმომადგენელი. არა შენი გული დოკუმენტ გამომიგია მაგის პრობლემა არის. რა? მე წარმოგდგენი შესაძლოა იყოს იმას. არა გინდა ორდერი? იო. მე წარმოგდგენი ორდერი. რაშუაში ამ შემთხვევაში გამძლეველი. საქმე გამძლეობს. გადა დაიწავე რა, გასწავე გადა რა, აი მე ხარ ვეძავ. გამძლეობს საქმე. უკაცრავ. იბძანდი და გაიქ. უკაცრავ. თუ შეიძლება ერთი წუთი რომ მოგძანდე. ჩვენ საფოფის გამძლეველი ჩვენ წარგიდგინეთ ორდერი. მოგგამი მოგწერე შატარებაში ნუ გვიჩიხეთ გვიჩინეთ თქო გორდერი წარმიგვინე რა მოყვერი ხარ არა მოყვერი ხარ ორდერი მოყვერი ხარ და წესიერად მოიქცე ორდერი წარმიგვინე ხეს ადამიანი არ მიგვინე ორდერი
ჩვენზე ვალდებ ვინახავთ ინტერვიუს არ გიყურებთ არა ვალდებ აბსოლუტურად ყველა მაჩვენი კანონმდებლობა ძალიან ნორმალურია სასწრაფო რომ მე ვალდებული ვარ ჩვენ წარგებილო რაღაცა ოდენ აბა რა უკლებით შემოდიხართ და ის აღარ მიშვებ ვალდებულიც ჩვენ გაგიმართოთ არა ვარ ძურავ დაინტერესება პრესას მიმართოთ კანონისტები ხართ ჟურნალისტ ჩვენთან არ არის ვალდებული ტერიტორიაზე სადაც ვალდებული იყო წარუდგინე დოკუმენტი იმას კომპანია მიჩირავა ტერიტორია შემოდიხართ და მე წარმოვიდგინე დოკუმენტს წარმოვიდგინე პრობლემა არა ძე ჩვენ წარავდგინე მე წარუდგინე კონდრაზე პიროვნებას ვისაჭირო არაფერ შუაში არ არის დამძებელი ამ შემთხვევაში უჭიდაო ბატონო მე შენი გამოდი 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 როგინო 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 ვი შეიძლება გავისწორო ის პასუხი გავა გამოიწევთ რა გავანმოვი მე გიგოჩიტა ახლა მოჭიდა რაო ჩადეკით ყორი და შეიძლება